Kidev artkhol mogesalmobit me 9 arxis sainformatsio samsakhuri sagangebo rezhimshi iqebs mushaobas es ari spetsialuri gamochoba studiashi tkventvis tamta sanikidze mushaobs kompaniya elita burchi politsiis tanamshomlebi imqopebian samartal damtsavebis shenobashi daakhlobit 40 tsutis tsin shevidnen rogorc isini atskhadeben mokmedeben sasamartlos gadatsqvetelabit da khonebas aqadageben agretve chventvis tsnobili khteba rom shenobis mtel perimetrze ganlagebulebi arian samartal damtsolebi da politsialta ritsxi qovel tsuts upro da upro izrdeba ადგილზე არც ჟურნალისტებს და არც ელიტა ბურჯის თანამშრომლებს არ უშვებენ. ჩვენი გადამღები ჯგუფი უკვე მუშაობს შემთხვევის ადგილზე და ჩვენ შეგვიძლია რომ პირდაპირ ჩართვა შემოგთავაზოთ მალხაზ ჭკადუას ჩართავთ პირდაპირ ეთერში, რომელიც ბოლო ინფორმაციას მოგაწვის. მალხაზ რა ხდება? ვინ პოლიციელები იმყოფე დატოვეს თუ არა შენობა და თუ შეძელი შენ მათთან გასაუბრება? დიახლიტა ბურჯთან გაძლიერებული კორდონით განალ პოლიციის თანამშრომლები მათ პრაქტიკულად დაკავებული აქვს როგორც ელიტა ბურჯის შიდა ტერიტორია ასევე გარე პერიმეტრი ისინი ყველა შესასვლელთან დგანა და არაძლევენ საშუალებას თანამშრომლებს რომ შევიდნენ ან გამოვიდნენ შენობიდან როგორც ელიტა ბურჯის წარმომადგენლებთან ჩვენთან საუბარში განაცხადეთ ისინი დაახლოებით 9:30 საათის წინ შევიდნენ ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე და განაცხადეს რომ სასამართლო განჩინების საფუძველზე უნდა დააყადონ შპსს კუთვნილი ქონება თუმცა მათ კომენტარი ჩვენთან არ გააკეთეს და აღნიშნეს რომ და ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით უნდა მიმართოთ ჩინაგან საკითხთა სამინისტროს პრესასთან ურთიერთობის სამსახურს. ისინი ამბობენ რომ ასრულებენ დავალებას, ბრძანებას, რომელიც მათ მიღებულიო და შესაბამისად არ ჟურნალისტებსაც ელიტა ბურჯის თანამშრომლებს არ უშვებენ შიდა პერიმეტრზე. ცოტა ხნის წინ აქ მოვიდნენ ასევე ჟურნალისტები, მათ სადეს მეცხიახის გადამდგმების ჯგუფის ნაცვლად მსგავსად შესულიყვნენ ტერიტორიაზე, თუმცა იგივე შედეგი მოხდა, ანუ ისინი არ დაუშვეს ტერიტორიაზე, მეტიც აქ გარე დარჩა ეთნო ალბატონი, რომელიც არის შეფეს ელიტა ბურჯის თანამშრომელი, მან არაერთხელ სადა სიგნით შესულიყო, თუმცა უშედეგოდ მოხდა გარკვეული შეხლა შემოხლა. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ის თუ როგორ ვითარდება მოვლენები ამ დროისთვის ელიტა ბურჯში. მოგდა რა ხდება თქვენ ორი ოცი რა გინდა ჰაერსკლობო რა გინდა ჰაერსკლობო რა შეიძლება ლო რას მიყურებ არ შეიძლება შეიძლება თუ არ შეიძლება ბო მოგდი თქვენი ინფორმაციით რა ფაქტზე არის დაწყებული განაცხადები არ ვიცი შემოვიდნენ დაკეტეს კარები და გარეთ აღუშვებენ არავის რამდენი ხანია 15 წუთია ზუსტად თანამშრომლებსაც აღუშვებენ გარეთ არავის აბსოლუტურად არავის პრობლემა მაქვს ოჯახში და არ მიშვებენ გარეთ რადო შეიძლება მე რო გავიდე? რადო? რა დოკუმენტაცია? რა დოკუმენტაცია წარმოადგენს? არ ვიცი, არაფერს არ მეუბნები. გამომძიებელი აღეთქმის დეტალურად. გარეთ მინდა გასვლა შეიძლება? გესმის? ოჯახური პრობლემა აქვს, უნდა წავიდე სახლში. არ შეიძლება. რბინ გიცხრა რომ არ შეიძლება. შე რა კანონში წერია ოჯახური პრობლემების გამო გარეთ არ გავშვა ადამიანი? საერთოდ ციხეში ხო არა ვარ? მიმდინარეობს საგამოძიებო მოვლენა და ჩატარება. ვინ გიცხრა? შიგნით და დაგაყვა. საჩიკი შიგნით ვარ და გარეთ მინდა გამოშვა. შიგნით მებრძანით მეორე გასასვლელთან. რომელი მეორე გასასვლელი? აქედან გავდივარ. არ შეიძლება. ვინ გიცხრა? ვინ გიცხრა? რომელი მაგითხრა? გვარის სახელი არა აქვს. სახელი გვარი აქვს. ბატონო. ვიცი ყველგანა სახლებში და წარიო ვიცი. ვი? უბრალოდ ვისახლებსში არიან რა ხდება? მოგვითხრა კიდევ. სადაც მონტაჟი მიმდინარეობს, ყველგან შევიდნენ. საქართველოს მასშტაბით თუ? კი, საქართველოს მასშტაბით. და დაყადაღების შესახებ როდის გაიგეთ? ამტენების და მონტაჟებელი ამტენების დაყადაღების. ახლა გავიგეთ. ახლა თვითონ ეძახიან. ვისაც გამიშვირე წუთი რა. გამიშვირე. გესმის? რატომ ვერ გამომიშვი? შეიძლება და შენ რომ შენ მომიგვარებ ჩემ უჯახო პრობლემას? ა? კი, რა გვარის ახლა მითხარ, ვინახარ? კარეთ ვერ გამომიშვი. ვინახარ? ვერ ჩიგნე. ვინახარ? გასწორმოდი, შენ წარმოადგენ ამის საერთოდ. ვინახარ? გესმის? ვინახარ? გასწორო. ვინ ძამდები? პოლიციის ოფიცერი. ვინ? პოლიციის ოფიცერი. სახელი გვარი გააქვს? მითხარ, ვინ ძამდები? რატო არ მომიშვი გარეთ? მიმდინარეობს შეგვიძლია საგანგებო და რაგო რა ვიმზადებთ ჩატარება ვინ მზადებით არ შეიძლება ვის დავალებით დაკეთეთ თამაში რასახის საგამოძიებო ყოველზე გზებზე სადაც შეგვიძლია მითხრათ რაღაც ყოველ გარეთ რა ზახსობა კარი არ დააღებინე აი ძაღამი ფიახი ფიახი
15-20 წუთი არა შემოვიდნენ. რამდენი ხანია? 20 წუთი არა შემოვიდნენ. რა არ ვიცი და აღარ უნდა შემოხვიდე და ვсё, არ მიშვებენ შიგნით, არ მიშვებენ გარეთ. რაღაცაა უნდა ვნახოთ, უნდა ვიღაცა არ ვიცი, არ მიშვებენ შიგნით. კრიმინალურია თუ რაღაც არის, მე არ ვიცი. ადამიანი არ უნდა გაუშვოს, თავის სამსახურში რომ შევიდეს, მე ეგეთი რამე არ მინახია. შიგნითაც არა, ესენი კი არ მიშვებენ შიგნით, ყოფილა კი არ მიშვებენ. არ უნდა შეხვდეს, კი ნაღამ კაცი ნაოპერაციები იყო და კი ნაღამ იმ დონამდე არ მიიყვანეს, რომ კაცი ცუდად გახდეს. გახდა უფრო სწორად, ბოდიში. ესენი არაო, დაინახეს ყველგან ის ჩაკეტეს იქიდანაც აქედან. რამდენი თანამშრომელი ქონდა? ბევრი, მე მგონი ერთი 15-20 კაცი მაინც იქნება. იქნება. უცბად შეიჭერნენ, უცბად. როგორც მოისმინეთ თამთა, სამართალდამცველი სტრუქტურების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ საგამოძიებო მოქმედებები შეფეს ელიტა ბურჯში გარდადება იმ დრომდე, ვიდრე ამას საჭიროება მოითხოვს, თუმცა ისინი ვერ აკონკრეტებენ, თუ რა ხნის განმავლობაში ექნება დაკავებული შეფეს ეს ტერიტორია. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ პოლიციელებს დაკავებული აქვთ როგორც შიდა ტერიტორია, ასევე გარე პერიმეტრი, ისინი აკონტროლებენ ყველა შესასვლელს და თანამშრომლებს არ აძლევენ შესვლის უფლებას. თუმცა სულ ცოტა ხნის წინ, ვიდრე თქვენ კადრებს ათვალიერებდით, რამდენიმე ქალბატონმა მოახერხა გამო სხვა ისინი მათივე მტკიცებით, როგორც ჩვენ გვითხრეს, არიან ელიტა ბურჯის თანამშრომლები, თუმცა რა პრინციპით ირჩევიან ადამიანები შესვლა გამოსვლაზე, ნამდვილად ვერ გვეტყვით, იმდენად რამდენადაც რამდენიმე თანამშრომლობა სცადა შესვლა და ვერ შევიდა, რამდენიმემ კი შეძლო გამოსვლა. რაც შეეხება სიტუაციას, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ აქ არიან მოსულები ჟურნალისტები, აქ საერთაშორისო სააგენტო როიტერზიც კი მოვიდა და იღებენ კადრებს, თუ როგორ მიმდინარეობს შეფეს ელიტა ბურჯის ქონების დაყადაღების პროცესი. მადლობა, მახსოვს ჩვენ ბუნებრივია შენ კიდევ ერთხელ დაგიბრუნდებით გამოშვების მსვლელობის. ეს იყო პირდაპირი ჩართვა ელიტა ბურჯში, სადაც ამ წუთებში პოლიციელები არიან მობილიზებულები და როგორც ამ პირდაპირ ჩართვაში ერთ-ერთი ინტერვიუდან ჩვენ გავიგეთ, ასევე პოლიციელები შევიდნენ ყველა იმ სახლში, სადაც სატელიტური თეფშების მონტაჟი მიმდინარეობდა. და კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც ცოტა ხნის წინ ხდება ცნობილი, დაყადაღებულია გლობალ ტივის ჯერ კიდევ დაუმონტაჟებელი სატელევიზიო ანტენები. ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტზე პროკურატურამ გამოძიება უკვე დაიწყო. სპეციალურ განცხადებაში ნათქვამია, რომ კონტროლ პალატის მიმართვის მიუხედავად ცალკეული პირების მხრიდან ისევ გრძელდებოდა პოლიტიკური სუბიექტის მხარდაჭერის პირობით ამომრჩევლებისთვის ანტენების გადაცემა. პროკურატურაში მიიჩნევენ, რომ ეს ქმედება შესაძლოა შეიცავდეს დანაშაულის ნიშნებს, რის გამოც გამოძიების დასრულებამდე სატელევიზიო ანტენებს აყადაღებს. რას აცხადებენ პროკურატურის ამ განცხადების შემდეგ გლობალ კონტაქტ კონსალტინგში კომპანიიდან გვანცა პაპავაძეს ჩავრთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. გვანცა, როგორი არის კომპანიის რეაქცია? რამდენიმე საათის წინ საქართველოს პროკურატურამ გლობალ კონტაქტ კონსალტინგის მფლობელობაში არსებული დაუმონტაჟებელი ანტენების დაყადაღების გადაწყვეტილება მიიღო. როგორც პროკურატურის განცხადებაშია ნათქვამი, უწყებამ ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტთან დაკავშირებით კონტროლის პალატის მიერ მიწოდებული ინფორმაციის საფუძველზე გამოძიება დაიწყო. საქმე ეხება ცალკეული პიროვნებების მიერ ამომრჩევლებისთვის პოლიტიკური სუბიექტის მხარდაჭერის პირობით სატელევიზიო ანტენების მონტაჟს. სწორედ რამდენიმე წუთის წინ აქ დარეკა პიროვნებამ, რომელმაც იურისტებს განუცხადა, რომ მეილზე მათ გადაუგზავნინდა სასამართლო განჩინებას, თუმცა რა განჩინებაზეა საუბარი, გლობალ ტივის იურისტებმა ჯერჯერობით არიციან. ამის შემდეგ უკვე პიროვნება და გლობალ ტივის იურისტები შეთანხმდნენ, რომ სასამართლო განჩინებას ეს პიროვნება მოიტანა პირდაპირ ოფისში, თუმცა რამ მოგვიანებით უკვე გაირკვა, რომ ეს პიროვნება აღმოჩნდა პოლიციელი. ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ გლობალ ტივის განვითარებისა და მარკეტინგის უფროს ზურაბ ბაზლიძეს. ბატონო ზურაბ, თქვენი აზრით, რამდენად კანონიერია პროკურატურის მიერ მიღებული გადაწყვეტილება და ხომ არ აქვს ამ ყველაფერს პოლიტიკური საჩუქრი? მე ვფიქრობ, რომ ძალიან გაუგნებულები ვართ ამ დროს უკითხრათ, ესე არ ველოდით ამ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ყველა ის რეკომენდაცია გავითვალისწინეთ, რომელიც მოგმართა კონტროლის პალატამ, გავითვალისწინეთ ასევე სასამართლოს ექსპერტიზის ბიუროს რეკომენდაციების და ხოლმე და ხოლმე ამის შემდეგ მიუხედავად ისა, რომ თვლით, რომ ჩვენი
بیزنس که ما روند تا چون ما خورده شد دامون داشت بسی قصد ما تو کمرسیولی میخواد دیدیم سر چون گذاه بودی تا بیزنس ما سه تا شورس اوتور کمپانی است شش هست اولاد میخواد دامی سه ما اینس آمپری ودی ساتویس تاویت کرد مات میر موت سیمولی رکومنداسیه بی سپوزورزه مونتاژی بیز گناه خلبه چون گذاه بودی تا کورکتری با موقتی نت چون بیزنس ما شیش اوت سالات خشک کلی با خشک کلی بسپیرو بی تام خوردم خورد دامی شم دک لوگورت ماتی مات خونایو کمرسیول کوپلی گو ماشینت کمرسیولی گو تونست اخلاق ماتی رکومنداسیه بی سپوزورزه کاگه تبولی کورکتولی کورکتری بیشیم دک داویت کرد مونتاژ ایرکو وارم از پلیسیالی روم امتحان مکید آن که استاد مرتکان چینه با خمر گونی اترام آکاد چه مایی چربیم پلیسیالی بی سر رکورد سالی تابوچی شاید نه نتوانستم دیدم. ورگت کوی تخلار راک می‌دهیم از من تامین سری ورگت کوی مرتاله تون سام به پیکروبرم از مدی ارگانیزاسیا تا مدی ارگانیزاسیاشی آن استاد که می‌دهیم نبودیم می‌گویم بلیغ نبا را مرتو مسخره بیشتر سر به سرتاشو ارگانیزاسیکش. خوب می‌شنم لب از پدر این سورا پزلی تیقام اسه ویر که وارد خود مدت ایبنیس گلوبال تیویش می‌ویده کنترلیس بالاتی سر رکومنداسیوت ایلیس از نت خامی قرم گلوبال تیویس پروژتی رو ملت سات الیتوری آنت انبیز مونت اشتی توالیس اینپس آرایس مم که بیانی امی سپوت زوال زاوکا گلوبال تیویس پینا سیستم دا ایور سیستم پروژتی شیدانه سول به بیدس ارد ایرات سول به بسی توالیس اینپس از گلوبالی چون مگوگا با امی شسته که گلوبال تیویس ایوریستی بعد کالوتا این نت اگیلادم کالوتا Հոգործ մոգ եղսեն է բատ կոնտրոլիս բալատիս տխութմետ իմնիսի ստերիլի սապուծոլս է, կոմպանի եմ շեի մուշավա ասետուկատ ախալի գեգմար, աթակատասուլի գովում ախալ պինանսուր գատուլեպս է ախալի պրոյեկտի, դա Հանձրուլ է գանխործել է շենտեկ նայրած պրոյեկտի իղո ատցել է գատուլիլի, թորմետ թույ այն սաշեղովատու պերիոդի շեմտեկ խովել նումդեմնո ընտվեզ է, մոնխմարեբելի ուկո իղտիդա ոտ խլարս։ Մի ու խետավոտ իմ իսարոմ ես աուդիտիսա դա էքսպերտիս միերոմ իղոմ մոմգեբիանի, չույն վելո դվիտ կադավակ զավունետ չույնի բիզնես գեգմա սարդաշորիսո աուդիտորուլ պիրմեպշի, վելո դվիտ ասև է մատ դասկունեմց, դա մանամսանը մողտեպամ այամ դասկունեպիս Միզան շեց ունլ է չավտուալ է, թրոմ շեգվեցուալա սա ռեկոմենդացիու ծերիլ դանգամում դինարը բիզնեց պրոյեկտի դրոյեպից։ Հատ շեղ է բախա ամցուլիլ է, բաս ծուլի է բանխործիլ է շեմ դեկ նայրա դատի ծելի շեմ ծիրդայ Մեսիմ ադլովամ, մեր շեկացեն, թրամ սակարտոլս պրոկուրատուրամ գլոբալ տիվիս դահում մտաշապելի անտանյապիս տաղատաղեպիս կատացխոտ իլ է բարհամդենի մեզ սահատիս ին միղո, ասվ է կետխութրամ գլոբալ տիվիսի էլո դեպիան Մատլուբա գանցավալի չեն գան ախալ ինպորմացիաս չույնք իդև արդխլ դագի բրունդեպիտ գամոշովիս մսոլովիս ես թումցամանամ դե գետքույթրոմ գլոբալ տվիս անտենեպիս մոսախլիովիստույս ացլիանի գանվադեպիս գադեցեպիս գլոբալիս ռայմեք ավշրս կամ արեպտա թումցա սասամարդլում մայից միղո գադացխոտել է դաջարի մեմպիս շեսախեպ։ Չույն իսեմ ունդը դավրում բուրունդ է թելի տաբուրծ սատաց մալխաս չկադու ամուշավստարոգործուկ հոմրիս մի խետույի թունդա մողտես կոնեպիս դաղադաղեպա։ Իմ է դա դարսալի աս չավտավ տախլա էլիտա բուրջիդան պիրդապերեցերշի, իմ է դա ռախալի ինպորմացիակ ավուս։ Ելիտա բուրջի շենու բաշի սամերթալ դամցոյալ էպի դախլովիտ նախևարի սատիսին շեի չրդեն, մի ախլա մացնում է մենրոմ թանամշրոնլ էպի ուտկ է դակավեպուլ էպի խավտ դա մատ գարետ գամոսխուլի սաշոյալ է բաս առազլ Սամարդալ դամցոյել է բիտ տերիտորիաս ակոնտրոլ է բեն, մեր ախլաս չեմ նիշներոմ շիրնիտ մուշավովս էրդի սա տելևիզիոկ ամերա, սավարավոտով թեսարի շինական սարկրտես ամինիստրոս գադամղեմի ջգուպի,
ŠPS ელიტა ბურჯი 98 წელს დაარსდა, ძირითადად მიმართულება სამშენებლო სამუშაოებია, თუმცა ფართო სპექტრს მოიცავს ასევე მათი საქმიანობა. სწორედ ელიტა ბურჯი იყო ჩართული კომპანია ატუსთან ერთად, რომლებიც მილიონობით ლარს ხარჯავდნენ შენობა ნაგებობების აშენება გარემონტებაში, რომელსაც შემდეგ სახელმწიფო საჩუქრად გადაცემდნენ. ასეთია მაგალითად ბათუმის დელფინარიუმი, ოპერის თეატრი, ციცინათელა და მომდევნო ჩართვებში ჩვენ უფრო დეტალურად შემორთავაზებთ იმ სიას, რაც ელიტა ბურჯმა ატუსთან ერთად ააშენა და შემდეგ უკვე სახელმწიფო საჩუქრად გადასცა. მადლობა იმედა, ეს იყო პირდაპირი ჩართვა და იმედა დარსალია. ჩვენ ბუნებრივია კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით ელიტა ბურჯს, სადაც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სამართალდამცველები არიან მობილიზებულები, ისინი არც თანამშრომლებს და არც ჟურნალისტებს არ უშვებენ და როგორც ჩვენთვის ხდება ცნობილი, ასევე სამართალდამცველები არიან შესულები ქობულეთის გასართობ ცენტრ ციცინათელოშიც. ეს ინფორმაცია ჩვენს გადამღებ ჯგუფს, რომელიც მუშაობს ქობულეთში, ერთ-ერთმა მოქალაქემ მიაწოდა და მან უთხრა, რომ იქ ადგილზე სპეციალური დანიშნულების რაზმი იყო მობილიზებული. ჩვენ ბუნებრივია, ჩვენი გადამღები ჯგუფი მივა ციცინათელოშიც ამ ინფორმაციის გადასამოწმებლად და პირდაპირ ჩართვას გამოშვების მსვლელობისას შემოგთავაზებთ. ბატონო, ვიცი და ყურადღებით იყავ და თქვი რა დიყავ. მომდა რასტე რომ გიწვა ორი ოცი. რა გინდა ჰაერსკლობო? რა გინდა ჰაერსკლობო? არ შეიძლება ლუ. რას მიყურებ? არ შეიძლება? შეიძლება თუ არ შეიძლება? მოგდი, თქვენი ინფორმაციით რა ფაქტზე არის დაწყებული გამოძიება? არ ვიცი. შემოვიდნენ, დაკეტეს კარები და გარეთ აღუშვებენ არავის. რამდენი ხანია? 15 წუთია ზუსტად. თანამშრომლებსაც აღუშვებენ გარეთ? არავის, აბსოლუტურად არავის. პრობლემა მაქვს ოჯახში და არ მიშვებენ გარეთ. შეიძლება მე რო გავიდე? რატო? რა დოკუმენტაცია? რა დოკუმენტაცია წარმოადგენს? არ ვიცი, არაფერს არ მეუბნები. გამომძიებელი აგეხნით დეტალურად. გარეთ მინდა გასვლა, შეიძლება? გესმის? ოჯახური პრობლემა გქონდა, წავიდე სახლში. არ შეიძლება. რბინგი ხარ, რა შეიძლება? შე რა კანონში წერია ოჯახური პრობლემების გამო გარეთ არ გავშვა ადამიანი? საერთოდ ციხეში ხო არა ვარ? მიმდინარეობს საგამოძიებლო მოქმედება ჩატარება. ვინგი ხრა? საჩიკი შიგნი ვარ და გარეთ მინდა გამოშვა. შიგნი მეუბნად მეორე გასასვლელიდან. რომელი მეორე გასასვლელი? აქედან გავდივარ. არ შეიძლება. ვინგი ხრა? ვინგი ხრა? რომელი მაგეთ ხრა? გვარი სახელი არა აქვს. სახელი გვარი აქვს. ბატონო, მე შეგახსენებთ, რომ ელიტა ბურჯის სახელი სასამართლო მანამდე კი კონტროლის პალატამ ბიძინა ივანიშვილის სახელს დაუკავშირა, იმის მიუხედავად, რომ ადვოკატების მტკიცებით არ იყო არც ერთი მტკიცებულება, რომელიც ამ კავშირს დაამყარებდა და ამ კომპანიის რესურსების გამოყენების მიზეზით კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი 11 მილიონ ლარზე მეტით დააჯარიმა. ივანიშვილი ამ კომპანიის რესურსების გამოყენებით ქართული ოცნებისთვის 229 ავტომობილის შეღავათებით მიქირავებაში დაადანაშაულეს, რაც კონტროლის პალატის მტკიცებით ივანიშვილის საარჩევნო მიზნებს ემსახურებოდა. ამბრალდებას არეთანხმებიან თავად ივანიშვილის ადვოკატები. ჩვენთვის ახლა ცნობილი ხდება, რომ პოლიციელები ასევე შესულები არიან სამტრედიაში გლობალ კონტაქტ კონსალტინგის ადგილობრივ ოფისში. ჩვენი კორესპონდენტისგან, ვახტანგ ბჟალავასგან შევეცდებით ახლა ინფორმაციის მიღებას, ის ტელეფონით ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. ვახტანგ, ჩვენთვის ცნობილი არის, რომ ელიტა ბურჯის სამტრედიის ადგილობრივ ოფისშიც არიან შემოსულები პოლიციელები. რა ხდება ამ წუთებში ელიტა ბურჯის სამტრედიის რაიონში? გამარჯობათ, სამტრედიის რაიონში, სოფელ დაფნაში მდებარე გლობალ ტივის სატყობში მოვიდა სამტრედიის სამართლოს თანამშრომლები და ადგილობრივი პოლიცია. მათ ორდერის წარდგენის გარეშე ჟურნალისტები გამოგუშვეს ადგილიდან და არც თანამშრომლებს უშვებენ ეზოში. ისინი უბრალოდ აცხადებენ, რომ სასამართლოს განჩინებით, გადაწყვეტილებით მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. ვახტანგ, თუ არის შენთვის ცნობილი, რომელიმე თანამშრომელი მაინც თუ იმყოფება ამ დროისთვის შენობაში, თუ ყველა თანამშრომელს უკლებილ დაატოვებინეს ადგილობრივი ოფისი ელიტა ბურჯის? არა, საწყობში რამდენიმე თანამშრომელი დატოვეს, თუმცა მაგ მიდით ლაპარაკი თხოვენ, რომ გამოვიდნენ და დატოვონ ტერიტორია, მაგრამ ისინი თხოვენ ორდერის წარდგენას. ისინი თანამშრომლები ორდერს არაჩვენებენ და ამიტომ ისინი არ გამოდიან ტერიტორიიდან. დანარჩენი რაც არის ჩვეულებრივად, ისინი ითვლიან იმ ნივთებს, რომელიც ეკუთვნის გლობალ ტივის.
გასაგებია ვახტანგ თუ გადაცხადეს მათ თქვათ იმიტომ რომ თბილისის ელიტა ბურჯის ოფისში როდესაც შევიდნენ მათ ქვეს რომ ისინი მოქმედებენ სასამართლოს გადაწყვეტილებით რომლის მიხედვით უნდა დააყადაღდეს ელიტა ბურჯის ქონება რაიმე ასეთი ინფორმაცია ანალოგიური თუ ვრცელდება სამტრედიის შემთხვევაშიც დიახ რა თქმა უნდა მათ ქვეს ესეთი ინფორმაცია რომ სახელმწიფო სასამართლომ გადაწყვიტა კომპანიის დააყადაღება და ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობს საგამოძიებო საქმეები გასაგებია მადლობა ის იყო ვახტანგ ბჟალავა რომელიც სამტრედის ელიტა ბურჯის ადგილობრივი ოფისიდან საუბრობდა მე შეგახსენებთ რომ იქაც რამდენიმე წუთის წინ შევიდნენ სამართალდამცველები თანამშრომელთა ნაწილს დაატოვებინეს შენობა და ახლა ჩაკეტილია კარი ისინი არ უშვებენ არ ჟურნალისტებს და აცხადებენ რომ მოქმედებენ სასამართლო გადაწყვეტილებით რომლის მიხედვით უნდა დააყადაღდეს ელიტა ბურჯის სამტრედის ოფისის ქონება რვინ გითხრა რომ არ შეიძლება შე რა კანონში წერია ოჯახური პრობლემების გამო გარეთ არ გავშვა ადამიანი საერთოდ ციხეში ხო არა ვარ მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებების ჩატარება მიგით საჩი შიგნი ვარ და გარეთ უნდა გამოშვა შიგნით მებრძანით მეორე გასასვლელთან რომელი მეორე გასასვლელი აქედან გავდივარ არ შეიძლება ვინ გითხრა რომელმა გითხრა გვარის სახელი არა აქვს